Aira karkisachino. Raavat mikichniso. Borotisaren ketili shurit verganarchieso. Matschonebeli shen mati tsarmtsqmedlat mikichniso. Dideba mutmnebasa shensa upalieso. Vaira karkisachino raavat mikichniso. Ты сойду много к тахес, гулши вердагитес, уста от верцхлад как идес, и сицкий карнабнес. Ты деба мут меня баса шинса, упал есу. Вайра каргиса чинура ават мегичнесу. Шегиб харестуиси дамхснели, сабели мога хуесу. Магра шегикрес хелеби упал сарактнисо. Дидеба мутминебаса шенса упал иесо. Абазагзеда кагцолес бараба матирчиесо. Уриго ситва шекадрес кагланцхес кагатриесо. Пчхилтаги арес лерцами нуне биагаткиесо. Хуримонс кцес туале бакрулса китхес. Вин кцема, тхвиес. Дидеба мутминебаса шенса, упал иес. Брали верк повес. Даксаче спилате мугисиес. Пралоби сисхли тавзе да шури турд гардин тхиес. Хел да банил ташол тит кцес. Схварп сисхли шеуриес. Дагадке секлис гвергвини голгота смигицу есу. Дидеба мутмнебаса шенса. Упал есу. Вай ра карги сачину ра ават мигични есу. Чеса мусели гакхадес. Кламинди могаху есу. Чварзет гагакрес. Хел пехта лурсмани гагици есу. Дидеба мутмнебаса шенса. Упал есу. Ваира каргиса чину раават мигичнисо. Цхали итхове, могартвес, цмарши нахвали риесо. Цминда сашенса сахмтоса гверца лахвари миесо. Дидеба мутминеба сашенса, упалу есо. Могклес убрало бралита, квекана шиарки есо. Нзеда абнелес мтвареца варскуавни да апрку есо. Таус крестамбели ганапес. Болом дишуахиесо. Чварит гард мухснес. Цагграгнес тилоши цагахуесо. Такманхес. Кударса цар гемдунен. Гарс мцвелише мукхуесо. Кмен. Сул грцелеба мадзеда. Та даст мешен чуэнтвис. Эсо. Арвици радканес угбилта. Авира шегем чинис. Кудар сагуд генди. Курнав декетрован салман киес. Промаствал сухелди. Сиси садарчен диеш макиес. Каникит хевдит глахакта. Асме вачмевдит мшиерс. Расац кетл сикнт. Хмертит хвен мога кепт мис магиес. Орса угзас царпел сину дебди. Хорцилс да сулиесо. Ами санубко чем мата. Сикудулса шегам тхуесо. Кмен. Сул грцелеба мадзеда. Да даст мешен чуэнтвис. Эсо. Дидеба мутминебаса шенса. Упал. Иесо.
დიდება მოთმინებასა შენსა უფალო იესო მართლმადიდებელი ქრისტიანები ადგომის ბრწყინვალე დღესასწაულისთვის ვემზადები ჩვენი სტუმარია მამა ზაქარია მოგესალმებით მამაო ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის ჩვენ პირდაპირ ეთერში ვრჩებით და დიალოგის მსვლელობის დროს თქვენთვის საინტერესო შეკითხვებით კვლავ შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 23 88 95 მამაო რამდენად რთული და ეკლიანია გოლგოთას გზა გზა ჭეშმარიტებამდე გზა სულიერ ამაღლებამდე გზა სულიერ აღდგომამდე უპირველესად მოგესალმებით პატივცემულო ტელემაყურებლებო თითოეულისთვის მნიშვნელოვანია ეს გზა რადგან ამ სოფელში ჩვენი დაშვება ღვთით უფლით არის და თითოეული ადამიანის ცხოვრება მისრაფული უნდა იყოს ღვთისკენ სულიერებისკენ მარადიულობისკენ სულისხონებისკენ ამიტომ ეს რაც ჩამონათვალი ვთქვი მე ახლა მნიშვნელოვანია თითოეული ქრისტეში მონათლულისთვის ქრისტიანთვის მორწმუნეთათვის მოგეხსენებათ მიმდინარეობს მარხვის ბოლო კვირიაკე, ნების კვირიაკეა და განსაკუთრებული სიმძიმეებით, ანუ ბოლო კვირაში სრულდება დიდი მსახურებები და აგერ დღეს უკვე გახლავთ დიდი პარასკევი. და მე მინდა სწორედ დღევანდელ დღეზე ვისაუბროთ, სანამ აღდგომაზე ვისაუბროთ, რომელიც რამდენიმე დღეში დადგება, დღეს არის წითელი პარასკევი, როდესაც ოჯახებში კვერცხები წითლად იღებება და ეკლესიებში სრულდება გარდამოხსნის რიტუალი. ამ დღის მნიშვნელობაზე, დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე ვისაუბროთ, რომელიც დიდ მარხვაში ყველაზე მძიმე დღედ ითვლება. ალბათ მნიშვნელოვანი ის არის, ახლა ცოტა საუბარს შევდენ დავიწყებდი მე რადგან ამ ყველაფერს თვითონ თავისი დასაწყისი აქვს ამ ჯვარცმას. ალბათ პირველ თვეს უნდა ვთქვათ, რომ დიდ პარასკევს დიდი დღეა იმ მოვლენით, იმ მნიშვნელოვანი მოვლენების შესრულებით, რაც დღევანდელ დღეს მოხდა. ალბათ ის უნდა ითქვას, რომ თვითმაცხოვარი იესო ქრისტე ჯვარს გააკრეს, მაგრამ კაცობრიობა, მაგრამ უნდა ითქვას, რა იყო ბრალი მისი, რა წაუყენეს, ვინ წაუყენა. მნიშვნელოვანია ის, რომ თვით ადამიანის დაცემიდან ადამიანი დაცილებული იყო უფალთან ურთიერთობას და აქედან მომდინარე მთელი ძველი აღთქმა, ძველი აღთქმის წინასწარმეტყველებები იყო, რომ ელოდნენ, მოუწოდებდა უფალი, რომ მოდიოდა მხსნელი, მესია, სახელად იესო ქრისტე, რომელთაც ადამიანებს გამოიხსნიდა ამ ცოდვიდან და დაუბრუნდებოდათ მათ უფალთან ყოფნის ღირსება და პატივი. აი მნიშვნელოვანი ეს არის ზუსტად და მოვიდა მესია მხსნელი მაცხოვარი იესო ქრისტე და მისი მოსვლა იცი თქვენ წმინდა წერილის სახარებებში მოცემულია თუ როგორი თავდაბლობით იქნა მოსვლა მისი რა ცხოვრებით იცხოვრა განკაცებულმა ღმერთმა ღვთისმშობელი მარიამის გამორჩეული ჭურჭლის მოევლინა ამ სოფელს, ასე წერია, დაუტევნელი დაიტია ღვთისმშობელმა მაცხოვრის სახით. თვითონ სიტყვა გვეუბნება, რომ დაუტევნელი როგორია ღმერთი, დაიტიოს ადამიანმა, ადამიანური გონებით მიუწდომელია ეს. ამიტომ არის, რომ აი ეს დაუტევნელი დაიტია ამას ღრმა შინაგანი რწმენა და ხედვა ცნობიერება შედება უფალთან მიახლოვება შედება. ამიტომ აი ამ ყველაფრის გაცნობიერება იმ დროს იმ ჟამს იმ კაცობრიობას არ შესწევდა, არ შეეძლო, ამით იყო უკვე დაცილებული ღმერთთან, სულიერად დაცემული და ამიტომ მრავალი სასწაული მოიმოქმედა, მრავალი იგავები მოიმოქმედა მაცხოვრომ მოწოდებით, ქადაგებით, თქმით წმინდა წერილში მოცემულია ყოველივე, მაგრამ აი ამ ყველაფრის იქით კიდევ იცით თქვენ, როგორ ცილს სამებდნენ მწიგნობრები, ფარისევლები, მთავარ მდელთავრები და ერთი სულიგული ჰქონდათ, რომ გამოეძებნათ რაიმე მცირედი მაცხოვრისთვის რჯულის შეუსრულებლობაში ბრალი დაედოთ და მართლაც აი ბრალი ასეთი სახის საუყენეს, რომ იგი ღმერთს გმობდა ასეთი სახის ბრალი წაუყენეს. ეს იქიდან გამოდინება, იმიტომ რომ ღმერთად ვერ შეიცნეს და ამ მის მოსვლას ვერ ჩაცდნენ. და ამიტომ ასეთი ბრალი ღვთისმობაში დასდეს ბრალი. ღვთის თანაბარტოლობაში დასდეს ბრალი. და იცით თქვენ, მდელთავრები როგორ მოუწოდებდნენ შემდეგ პილატეს, იმპერატორს,
რომ მასაც ემოქმედა აი ამ მაცხოვრის შეპყრობაში და იცით თქვენ ეს უკვე მზადდებოდა ბოროტი ძალების მიერ აი მაცხოვრის შეპყრობა და მოახერხეს კიდევაც ეს თვით ერთ-ერთი მოციქულის იუდა ისკარიოტოლის გაცემით ეს იცით თქვენ ეს და შემდეგ როცა რომ წაუყენეს მეფეს მეფე ეკითხება პილოტე ეკითხება რომ შენო შენზე ვინ ხარ შენ და შემდეგ ეუბნება რომ შენზე ამბობენ რომ მეფობა გინდაო ამ სოფლისო ხო და მაცხოვარი ეუბნება რომ ჩემი მეუფება ამ სოფლის არ არსო ანუ ჩემი მეუფება ზეციდან არსო ღვთისგან არსო აი ამ დროს ამის თქმა მაცხოვრის არავის არ ესმოდა რას ნიშნავდა რომ ეს მეფობა მიწერი არ იყო მისი ამას მიუთითებდა მაგრამ პილოტი ურწმუნო იყო პილოტი მორწმუნე არ იყო და აი ეს თქმა მისდამი საუბარი პილოტს არ მისდიოდა და ვერ ერკვეოდა რას ამბობდა მაცხოვარი ამიტომაც უთხრა რომ აგერ ბრალს გდებენ ღვთისმობაში ბრალს გდებენ აგერ რომ შემდეგ მეუფედ მეფედ მოხალ ისი თქვენ როდესაც მაცხოვარი იესო ქრისტე შედიოდა იერუსალიმში ჩვენ ზოგის დღესასწაულს რომ ეძახით მაგრამ ხალხი როგორ ხდებოდა მაშინ შეძახილებით რადგან ხალხმა იხილა მისი მრავალი სასწაული და ბოლო სასაური 4 დღის გახსნილ ლაზარე მკვდრეთით აღდგენილი და ეს უდიდესი სასწაული ხალხმა რა იხილა ეს ისე კი არ მიიღეს როგორც ეს ღმერთ კაცი და ღმერთი მაცხოვარი იესო ქრისტე დაშვებული ამ სოფელში არამედ მათ მიიღეს ისე რომ როგორც ღვთისაგან გამოგზავნილი ერთ-ერთი წინასწარმეტყველი ასე ისახთენ რომ ჩვენს ერს მოიღო უფალმა წყალობა მოსა კაცი რომელიც სხვა ერზე აბატონებს სხვა ერზე გაგვამეფებს და ესეთი სახის საკუთარი სიამაყით და ამპარტონებით გაჯერებული უდელთავარი წიგნობრივი ფარისეველი სადუკეველი ესენი ყველა ერთად შეიკრიბნენ რომ განკაცებული ღმერთი დაიდანაშაულებინათ გამოეძებნათ ბრალი და აი ესეთი სახის ბრალეულობა წაუყვანეს მაგხსენდება კულმინაციური მომენტი სახარები და როდესაც ადამიანები ბრბო ასე ვთქვათ არჩევანს აკეთებს სწორედ ბარაბას სასარგებლოდ. რამდენად ხშირად ცდება კაცობრიობა არჩევანის გაკეთების დროს? რა თქმა უნდა, ბრალი ასეთი სახის, რომ კაცობრიობა სხვადასხვა სახის ბრალი წაეყენოს, ერთ-ერთი და მრავალი ნიშნები აქედანაც მომდინარეა, რომ ჩვენ ვცხოვრობთ ამ სოფელში, მიწიერ ვნებიან სოფელში. ამ სოფელს მეტად და მეტად უფრო ბოროტი ძალა მართავს. ამიტომ ჩვენ ადამიანები გვინდა არ გვინდა აი ამ ბოროტი ძალების ნებებში ვერევით და გავდივართ, გვესმის, ვხედავთ, მოქმედებთ ამ ბოროტი ძალების ასე ვთქვათ გადატვირთული მოქმედებებით. არის ადამიანი გაუაზრებლად, გააზრებულად, ხო, უცოდელი არავინ არ არის. თითოეული ადამიანი აი ამ ცოდის ზიარი ხდება ამ დროს. ამიტომ არის რომ ჩვენ ქრისტეს ეკლესია, მაცხოვარი იესო ქრისტე სინანულის გზით თვითიონ ნათლისმცემელი მოგვიწოდებს სინანულის გზით აი ამ ბრალეულობის აღიარებას, აი ამ სოფლის სხვადასხვა სახის ცოდვების აღიარებას. გადამეტებული სინანული რამდენად მისაღებია უფლისთვის თუ აქ არ არსებობს ზღვარი? და უნდა ვიყოთ მუდმივ სინანულში. ეს ესეთი თქმა გადამეტებული სინანული რომელიც ზოგჯერ შესაძლოა დეპრესიაშიც გადადიოდეს. და ძგუნავდეს ადამიანს ამაზეა საუბარი. იცით, როდესაც ღვთისმედად ცხოვრობ, როდესაც ღვთის სიყვარულთა მისდამი მსახურებით ცხოვრობ, გადამეტებული ესეთი სინანული კი არა, ცრემლიანი სინანული უნდა ჰქონდეს ადამიანს საკუთარი ცოდების მიმართ. ადამიანი უცოდელი არ არსებობს. ადამიანი ანუ აქ ზღვარი არ არსებობს. ზღვარი არ არსებობს. ადამიანები დღესდღეობით მხოლოდ სხვის ცოდვას ხედავენ, სხვის განკითხვაში არიან. ეგოიზმი აწუხებს ადამიანებს და ნახეთ, უდიდესი ნიჭირა არის ადამიანმა მიმტევლობის ნიჭირო მისწავლოს. მიმტევლობა თვითმავოჩენოში წერია მიუტევ თანანადემნი ჩვენი. თვით უფალი ამბობს, თუ მიუტევ ადამიანს მოგეტევება უფლისეცი მამისაგან.
თვით უფალგვიონება მეორე მცნება გიყვარდეს მოყვასი შენი თუ მიმტეულის ნიჭი არ გაღეჩნია მაშინ რა შენი სარწმუნოების ცხოვრება მაშინ როგორ მიუტევებ ადამიანებს ხო თუ ეს ასია ეს სახის ფორმულასავით არის რომ შენ თუ ნიჭი გაქვს იმის რომ სხვის სხვას ცოდვას მიუტევებ ამას შენში აცნობიერებ თუ რა ცოდვის მატარებლებია კაცობრიობა რა ცოდვის მატარებელი ხდება კაცობრიობა და ამიტომ ხდები მიტოვებელი სხვისა ცოდვის. ოდესაც ადამიანთა მანკიერებებს ხედავ მამაო, ანუ უნდა მიუთითოთ თუ არა მათ ამის შესახებ თუ დავშოთ თვალი დახუჭოთ და ჩვენა წერილი გვეუბნება ამხილეთ პირში ერთი ერთზე ამ დროს. ოდესაც არა სხვების თანდასწრებით და არა სხვების, მაგრამ შემდეგ ესე წერია, თუ ვერ მიიღო, ვერ გაიგო, მე შეგიძლია სხვათა დასწრებით. Aber es მხილება ესეთი თითის დაქნევის და ასეთი ძალის მიდგომით კი არა. Არამედ მხელა სიყვარულ სიტყვათი, იმიტომ რომ უნდა ამხელდე ხვთი ტუფლი და არა შენი ნებები, შენი შინაგანი მეთი. გესმით? ზოგადად ასე იცის, მე ასე მწამს, მე ასე მესმის. გასაგებია ეს საკუთარი აზრი ხედვა ის ჩამოგიყალიბ და საკუთარი შინაგანი ძალი. Და ჩვენი აზრი და შეხედულებები არ არის უზენაესი. რა თქმა უნდა, ეს ღვთით უფლით მხრიდან უნდა მოხდეს ეს მხილება მისი ადამიანის. თვით ხდება ახლა მე უצებანში წავიკითხე პატრის ქადაგება უצმიდესის მახათას მთაზე ავედიოდ ერთი ქალი მეუნებაო რომ პატრიო მე თქვენ განგეკითხავთო. Ასეთი სამწუხაროდ ხშირად განიკითხავენ ხოლმე სოციალურ ქსელებში, ინტერნეტში. კარგი იქნება რომ მე მანქილოს რაში განიკითხავს. ესეთი. ასეთი მსგავსი განკითხვები სამდელო პირებსაც არის თვით ალბათ ჩემსაც. არა. როგორ რეაგირებთ ხოლმე სასულიერო პირები ასეთი განკითხვის დროს? ყოველთვის აი მის რომ ახსენია პირებისგან, რაც მოდი შენიშნები და კრიტიკა. რა თქმა უნდა, ეხლა უფალს დადეს წილი ბრალი, ხო? ასე წილის ამ ბრალდება სამდომო სახურზე მრავალი. ამ სოფლიდან ბრძოლა ბოროტი ძალების და ბოროტი ძალის მომქმედი და მქონე ვინ ხდება? თვით ადამიანი ხდება. თვით ადამიანებმა გააკეთეს მაცხოვარი ესე ქრისტე ჯვარზე, ხო? ვისი ძალი? ბოროტი ძალის შემართებით. როგორ? საკუთარი თავის თავდაბლობით კი არა. სიამაყე დამპარეს გაჯენებული მდელთავრები და ციგნები ფარისეულებმა. დღესაც უამრავი ასეთი ხალხი მოქმედებს ბოროტი ძალების მიერ ესეთი შეძენილი ძალებით ბრძოლობენ, ებრძვიან ადამიანებს. რომელიც ღვთის ჭეშმარიტ გზაზე მიედინებიან. ამიტომ არ არსებობს გზაზე მიდიოდე და ბზოლა არ კონდეს. საკუთარ გულში აქვს ადამიანს ბზოლა. ბზოლის ველზე. საკუთარ თავთან ბზოლის ველზე ვიმყოფებით. ამიტომ ყოველთვის მაცხოვარი გვეუბნება იფხიზლენით, იფხიზლეთ, რამე თუ არის ისე, როდის მოვა შამი. განკითხვის და დიდი მართვის მნიშვნელობაზე მინდა ვისაუბრო და აქვე მინდა კითხოთ რამდენიმე დღეში უკვე აღდგომის წინვალე დღესასწაული დგება. ყველასთვის ერთნაირად მოდის აღდგომა, მათთვისაც ვინც მარხულობენ და მათთვისაც ვინც არ მარხულობს. აღდგომის დიდი სიხარული მართლაც ყველასთვის ჟამი დგება. ზოგისთვის შინაგანი იმ ეკლესიური ცხოვრების ესეც ზოგისთვის გარეგნული, მაგრამ მთლიანობაში ყველასთვის ერთი დიდი სიხარულია. რა სიხარულია ეს, რომ აღდგა ურთიერთობა დაკარგული ღმერთთან. აღდგა მარადიული ცხონება სულისა, აღდგა უკვდავება, კრეცამელი გაიხსნა, კარი გაიყო სასუფევლის, მანამდე დაგეტილი იყო მოგესენებას, როდესაც მაცხოვარი აღდგა, პირველად გარდაცვლილს მიცვალებულებს ახარა აღდგომა, რატო? მანამდე სასუფევლის კარი ღია არისო. ახარა ჩავიდა, მართალწმულები აღმოიყვანა და აი ხაცედაც არის წარმოსახვლი, როდესაც მაცხოვარს საფლავიდან აღმოყავს მიცვალებულთა სულები. აი ეს საყოველთაო აღდგომა, ეს ასეთი სახის აღდგომა, რა აღდგა მაცხოვარი ესო ქრისტე, გვსამს რომ მონანულ სულს ყველას აღადგენს. ამიტომ უნდა ქონდეს ადამიანს თვით შინაგანი თავითი თავდაბლობით გამოთხოვილი პატიების შინაგანი სინანულის ცრემლის თხოვნა. რაც შეეხება მარხვის მნიშვნელობას. მარხვის მნიშვნელობა ეს არის ამ ფიზიკური ამ სოფლიური ძალებიდან შეზენილი იმ სახის ნებების წინააღმდეგ ბრძოლა თუ რაც ეს სოფელი იძლევა სხვადასხვა განკითხვის შურის ეგოიზმის აი ამ ყველაფრის შეძენ ადამიანს ამ სოფლიდან შეუძლიათ
Amitom, ai am colapris, sați ne-am dăgut, marhulopt, rom, mavasus tot, fizicuri, asetii zalebi, da, și evidinu, sulieri zalebi, ca avi hrmaut, ca avi zlierot, rata, sagutari s-o dau prom, metatavina hut. Sagutari minusis, uar opitis, și să hep psolars. Cușin tidi huciabati, o aiami și să hep romvisa, obrot, rasniș nas tidi huciabati, da, rogurag niș nas, smart mai de beli sam paru andres. Dedi Huchabat, Yaseti, Sahurabit, Moyaz Rebata, Asetim Sahuriba Mimdinaros, Tutolt, Azarchi, Rom, Esaris, Sidon Lucerobis, Tre. Sidon Lucerobis, Sahib, Twenizit, Twinatarishim of Sembolia, Rom, Matshovari, Taus Motsikulebs, Taswas, Tamatan, Gansterspurs, Shias Mills, Sisks, Ta, Ase, on the Bessia, Sisklichemi. Хоптет мосахсенел бо чемда, ерсиас хорси чеми хоптес мосахсенел бо чемда. Эс нишанија имисе ром, ај амит азијара, мацховарма, моцикулни да, ај асети зијареба, цирвис сахит, хтеба титули амсаревлис еклесијаш. Эс тагуитова мацховар мосахсенел бо мисда. Асеве, ме он минда гитхрат, ај ам адгилас, сада се сајдну лусару багисрула, нам попиван ме Јерусалимши, ај ам адгилас, та... Цминда митасе. Та зан нишнулова ниро, десец, ај ам адгилас шеди хар, та гиди гиц... Амбо бе мама ором, ак тхемде хтеба сасаулебит, куен ту харт мобстре, дара сахи сасаулеби хтеба Јерусалимши. Сасаули, пирал, хес ратмо, сесклис гарда мусла, ес удиди сасаулия, титме дасребули варам, Момент родесат во амрави халхи елодеба ертисулит родис кардамо зецитан зецхли сутиде си сасаулија гонебат сверите оста ена сверла баракос и се дисахи сасаулија во амрави мравел халхи естреба тука се адевнет твалс телевизит та сулсва ганста ме уку ај орџело нам опет та орета сачиви кавида ай тхесром угурати телевизија сам трос сам шам срод се зачо не би амце слез карда муслес кој го не бити каварда шинегани сорули мадам ки да ме баде бару глав цавите да се да ве срам боле на сик им хела ти диси злиари се аро а че хеба се фаса стауле пса бо бендром ај перепс хшират сулир мамепс ет хаде биан Минда сауле би, минда сад зале. Ари, сад сауле би, ромел тат се гам хела парто им арена за архтеба. Ари, сад сауле ромел тат се шида им цреши иткмела гам усхаде би. Сато сука сахис. Ари, сам сад сауле би. Да, мравал се агер газе чи преси телевиз ит кое хнде ба тунд мирунде на хатис. Шира дарис хоме, аз тас хода схо, ба мразе мијаниш не пс мирунде на хате бидан. Таушат е мијаниш непси, могле непзером или чиј цел байгос. Кансат сте ликој го нистуис, еристуис ту. Или ките се ристален диди мадлида, бедмире би сте се харули смауц ебели. А рокур гане схаве бен, адамене би, морцмоне би. Секети смо мас ауле бели. Албатунда и квасром расахи са сауле. Тквад рокури сахи сту, мирон дени сту, зетис дена, ту сисклис дена, хадзе. Հատքոնդա սիսխլի ես ծոխարեմի սիսարի միրոնի, սուրնելովանի խո, զետի, սիմիտովրում զետի իծխո սակուրնել ուղի սուլիսը դախործիսը։ Անո այի գաչնի արոգոր իրա սախի սասավոլի է, իմ իստա մի խետվիտ գանիզոմ է Միցներուլի շեստ ավլախ խտեպախոլ մետու առապակտեպիստու։ Արի, սամիս միցներուլ մրավոլի շեստ ավլարի, սինց էրեպա, կեղ անդեպա, կե, բավալի։ Դարադասկունամդերը միտիան խոլմը միցները։ Ամիտով միտիտիվեմի մերեղտեպը դա մինիշնեվեմի թող համ հա իկնը գամոցեղուլի համադամ սախիտան սասավուլին սխիտան բորը։ Դիտի մարխույս տրոստա, իսէ դա ծմարդմայիդեպելի Քրիստիանեպի սխորոված արմողտգնելի աղսարաբեպիս Ուպրոմետատ գարձելուլի ծոդվեպ իրա արիս, դա ռաշե իծու ալա թելին պերիոդիս կանոլուբաշի, ռած տկեն խտիս պսախուրը բասեց այդ։ Ուբիրույլիսը տալբոտ ունդայիտ կասրով ասարիբը սայիդում լուա։
და მისი გათქმის უფლება არ გვაქვს. რა თქმა უნდა, ეს არის საიდუმლო და ცოდვა მძიმე, ცოდვა მცირე არ არსებობს ყველა ცოდვა ერთნაირი, მაგრამ ყველაზე უდიდესი ცოდვა ეს არის, როდესაც ადამიანის გონებრივი აზროვნება სარწმუნოების სიღრმეს ვერ აღწევს. ანუ მისი ხედვა აზროვნება მხოლოდ გარეგნული ფორმალურია, ფარისევლური. ყველაზე უდიდესი ცოდვა ეს არის. ცოდვა მიუტევებელი არ არსებობს ღვთისმობის გარდა. Ამიტომ მე წეგავთქვი რომ ნიჭია, როდესაც ადამიანის მიტოვლობა შეუძლია. ეს არის უდიდესი ნიჭი. თვითონ ადამიანი რო ცოდვის მატარებლები ხდებით, თვითონ ღვთისმსახურნის პატების შენდობის თხოვნა ყოველთვის ყოველ წელს აუცილებელი. აქედან მომდინარე, თვითონ ადამიანი თავის პირველ ცოდვას აღიარებს. ანუ ზოგიერთი სხვის ცოდვას უფრო მეტად ხედავთ. კი, რაც ეს ცნობილი ანდაზაც რომ არსებობს, რომ სხვის თვალში ბეთსაც კი ამჩნევს და საკუთარ თვალში დირესაც ვერა. კი, არა, ეს წმინდა წერილში წერია ანდაზა რა. იქ წერია, რატო რომ სხვის თვალში ბეთს ხედავს, საკუთარ თვალში დირე ვერ ამოუღია. ეს არის საკუთარი ნაკლის ცოდვის და არ დაუნახევრობა და ჩვენ თუ ჯერ ამას არ დავინახო და პირველ რიგში ალბათ აი მე წეგან მინდა დაუბრუნდი, რაც ვთქვი რომ თუ ადამიანი ამ ყველაფერს ეკლესიურ ცხოვრებით ცხოვრობს, ხო? არის ესეთი მსგავსი ეკლესიურ მაცხოვრებელ ადამიანსაც დაემართება, როდესაც აღსარებელი, მაზიარებელი, მაგრამ სხვისას უფრო მეტად აფიქსირებს და ხედავს. მაგრამ ეს მხილება, წეგან თქვით, ჩვენ კაია, მიხვიდი ამ ხილო, ხო? განთავისუფლდება თავის სიმძიმისაგანაც და თუმცა ჩვენთან ცოტა სხვა მენტალიტეტი არსებობს, მამაო, რომ ეს მხილება და ასე ვთქვათ, ბჭყალებში ჩაშვება ძალიან ცუდი საქციელია თქვენ რა მოსაზრებებიდან. ეს ჩაშვება ამ სოფლიური აზროვნება და ამ სოფლიურ აზროვნებაზე უფრო უდიდესი, თქმა უფლის არო რაც გვეუბნება, რომ მხილება პირში. ეს უნდა განვასხვაოთ, რომ უფლის თქმა, მისი მოწოდება უფრო უზენესია და უფრო უპირატესია. ვიდრე ის და უფრო იმძიმებს სულს, ამით კი არ თავისუფლდება ადამიანი, არამედ სოდოს იმატებს, რომ თურმე ადამიანის ჩაშვება ეს ყოფილა ეს გარეთ ამ სოფლიური აზროვნება, ხო და არა ეკლესიური. ჩვენ ბევრ საკითხზე ვისაუბრეთ ვნების შვიდეულზეც, დაგვრჩა რამდენიმე დღე აღდგომამდე. მე მინდა გკითხოთ და აქვე მინდა კიდევ ერთხელ შევახსენოთ ჩვენ გვისაუბრია, რას უკავშირდება კვერცხების შეღების რიტუალი და როგორ უნდა გავატაროთ დარჩენილი დღეები აღდგომამდე. ალბათ პირველად მე დავამთავრებდი იმ თქმას უფლის მაცხოვრის ეს უფლის ჯვარცმის შესახებ და შემდეგ ვითხოვდი აი კვერცხლის წითელ შეღების შესახებ. ისე ცხოვრობენ დღეს ადამიანები ზოგნი, რომ აი დღევანდელი დღის მნიშვნელობის გაცნობიერების სურვილი ნაკლებად აქვთ. ამიტომ მე ვიტყოდი ასე, რომ თვითონ ქრისტიანს აუცილებელია ხედვა შინაგანი ღრმა ჰქონდეს აი ამ ღვთის მაცხოვრის ჯვარცმის შესახებ. თუ რა მოხდა მთლიანად რომ ავხსნათ ეს, რომ განკაცებული ღმერთი ჯვარს აცვეს და უფალმა გამოგვისყიდა საკუთარი სისხლის დაღვრით აი ამ ცოდვისაგან. დამთავრდა ის, რომ ადამიანი სიკვდილს კი განიცდიდა, მაგრამ აი ამ გარდაცვალების მარადიული ცხონების შესახებ, მას სულის ცხონების შესახებ არ ჰქონდა ამისი ცნობიერება და ცნობა. ამიტომ ასე წერია, სად არის სიკვდილის საწერტელო შენი. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ სიკვდილი დაითრკუნა, მოიკლა, აღარ არსებობს სიკვდილი. არამედ მარადიული ცხოვრების მიმდინარეობა ხდება. უკვდავების მარადიული ცხოვრების ცხონებისკენ მიმავალი გზაზე სიარული ხდება. ანუ სულისა უკვე. დიახ. ჩვენ მივიქცევით მიწად ხორცი, ისე თქვენ ადამიანი. მიწავართ და მიწათ ვიქცევით. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ სული აგზელებს უკვდავებაში გადადის და ეს სული ზუსტად აი მარადიულობისთვის ემზადება ჩვენი ამ სოფლიური ცხოვრებით, პიროვნულად თითოეული ადამიანი. ამიტომ აი ამ ჯვარცმით მოხდა წეგამთქი მე სასუფევლის კარის გახსნა და თითოეული ადამიანის სრული ფიქრი, შინაგანი ცხოვრების ხედვა, აზროვნება უნდა მიდიოდეს აი ამ სუთად სასუფევლისკენ, წონებისკენ. რა შეეხება კვერცხების თითლად შეღებას? ეს იცით თქვენ, სხვადასხვა გადმოცემა არსებობს, ერთი ის რომ მარიამ მაგდალინელი მივიდა იმპერატორთან და კვერცხით უთხრა რომ ქრისტე აღსდგა, მიაწოდა კვერცხი და იმპერატორმა ეს იუცხოვა და თქვა რომ როგორც ეს კვერცხი არ გაწითილდება, ისე მაცხოვარი ვერ აღდგებოდა
და აი ამ ის დამთავრების და კვერცხის წითლად ფერის ცვალების ერთი იყო და ეს არის უბრალოდ როდესაც მოსონ ერთმანეთს წითელ კვერცხს ცით აუწებენ ქრისტეს აღდგომას. მე მინდა გადაცემის ბოლოს ვისაუბროთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულის შესახებ, ჩვენს გამოდმებით ამაზე ვსაუბროთ, მაგრამ უშუალოდ აი მომენტის შესახებ, როდესაც იესო ქრისტე აღდგა, როგორ არის ეს სახარებაში აღწერილი, მაგრამ მანამდე ჩვენ გამოვიკითხეთ თელაველები, ნახოთ რას ფიქრობენ ისინი აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულის შესახებ ამ დღის მნიშვნელობაზე და თუ აქვთ კითხვები თქვენთან და შემდეგ დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის აღდგომას. აღდგომას დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის. იესო ქრისტე აღდგა აღდგომის დღისით. მნიშვნელობა აქვს ჩემთვის, ჩემი ოჯახის და სრულიად საქართველოსთვისაც ნამდვილად. ღმერთმა ინებოს, რომ როგორც ქრისტე აღდგა მკვდრეთით, აი ესე აღდგეს საქართველოს, გამთლიანდეს მშვიდობა და სიყვარული იყოს მთელ საქართველოში. აულოცავ ყველა ქრისტიანს, მართლმადიდებელს, დღევანდელ დღეს მძიმე მარხვა და ბრწყინვალე დღესასწაულს ულოცავ აღდგომას, ბრალას დაესწრნენ ჯანმრთელები ბედნიერები და გახარებულები. ყველას ულოცავ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს, ჩემთვისა ჩემი ოჯახისთვის არის ძალიან უდიდესი სიწმინდე დღესასწაული. რა ვიცი ღმერთმა მრავალ აღდგომას დაგვასწროს და რა ვიცი ქრისტეს მადლი გვფარავდეს. ჩემი საზრით ყველაზე ღირს შესანიშნავი დღესასწაულია აღდგომის დღესასწაული. უფალმა ჩვენი გულისთვის გასწირა თავი. ჩვენი ცოდების გულისთვის. როცა ბრწყინვალე დღესასწაულს ჩვენ ხალხს მოსულიყვნენ ზოგიერთები გონზე და ეკლესიისთვის მიემართოთ. თუ გადაგვარჩენს, რწმენა გადაგვარჩენს, სხვა არაფერი. ყველას უსურვებდი, რომ ეს დღესასწაული, ბრწყინვალე დღესასწაული ჯანმრთელობითა და დიდხანს სიცოცხლეთა ყოფილიყოს დაბოლოებული. მინდა რომ ესეთი კითხვა მიიცეთ მამა ზაქარიას, რამდენად ძიმე გადასატანია? ამ ძიმე მარხვებში ეს აღსარებების მიღება, ეს ყველაფერი, ეს ლოცვები და სულ ყველაფერი თვითონ გითხრანა და თვითონ გითხრანეს და ამოთქვანეს. ხალხისთვის ადვილი გასაგები იქნება, მე უფრო ალბათ ეს ყველაფერი ზოგი მართლა ვერ იგებს. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია მართლმადიდებელი ქრისტიანებისთვის. დღევანდელი დღეს უფალი ჯვარს ეცვა და თავისი ჯვარცმით თავისი ნებით გამოიყიდა ჩვენი ცოდვები. მოგცა უფლება, რომ კვლავ დავიმკვიდროთ დაკარგული სასუფეველი. ოღონდ სინანულით, სინანულით თუ მოვინანიებს და აღსარებას ვიტყვით, შეგვიძლია ესე მივიღოთ ეს ზიარება, უფლის უფალი შემოუშვათ ჩვენში და მოგესეს საშუალება ისევ სამოთხეში შესვლისა. ყველას ულოცავ, ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს ულოცავ დღევანდელ მნიშვნელოვან დღეს. ყველა მამაოს და განსაკუთრებით ჩემს მოძღვარს მამა ზაქარიას ულოცავ დღევანდელ დღეს. დიდხანს სიცოცხლეს და ჯანმრთელობას უსურვებ. მაშასი ამ გამოკითხვის შემდეგ ჩვენ პირდაპირ ეთერში ბრუნდებით და მამაო მიდა კითხვა დაგისვათ, რაც რამაც გაიჟღერა ამ გამოკითხვაში, რამდენად ძიმე გადასატანია თქვენთვის აღსარებების მიღება ამ განსაკუთრებით ძიმე მარხვის დროს და ღვთისმსახურების შესრულება, რამდენად ძიმეა ეს თქვენთვის სასულიერო პირებისთვის და კონკრეტულად თქვენთვის? ღვთისმსახურება, ეს ღვთისაგან მინიჭებული დიდი მადლი ხელდასმის შედეგად, ეს სხვა თემა, სხვა სასაუბროა. ვიტყოდი და აი პასუხს გავცემე ამ ქალბატონს, რომ ოდესაც ვიცით ამა თუ იმ დღესასწაულის სიხარული რამხელად აღმატებულია თვით აღდგომის დღესასწაულისა, რომ უფალმა ცხოვრმა იესო ქრისტემ გამოგვისყიდა ცოდვიდან, ეს მოხდა ჯვარცმის შედეგად და შემდეგ იცით თქვენ, რომ ამ დიდ პარასკევს მისი ჯვრიდან გარდამოსვლის შემდეგ დაკრძალვა, დასაფლავება მოხდა სამარხში და შემდეგ დიდი ლოდით დაბეჭდეს იგი. ამის შემდეგ მოხდა აღდგომა, რომ მიდიან მელისაცხებელი დედები უპირველესად დილით, შაბათ დილით მიდიან
და ლოდი გადაგორებული ხდება და შევლენში განგელოზი ეცხადება თან სამარხში და აუწყებთ რომ ქრისტე ამდღარია და ნუ ეძებთ აქ და აი ამ უწებნით გაიხარებენ ენესასალ დედები აუწებენ მოციქულებს და ეს იმ სიხარულია რომ წეღამთქვი რომ მიცვალებულებს აუწებს იქიდან აღმოიყვანს მართალთა სულის მაცხოვარი და ცოცხალთა სულებს როგორი მსრველი ხა უკვე ეს უდიდესი დღესასწაული ხო აღდგომის სიხარული რა ღმერთ ვხედავთ აი ამდგომის ხელ შეხვე რომ ღმერთმა შეგვაერთა ადამიანები თავისთან აი თვითული ადამიანი ღვთიშვილად იწოდება და მითუმეტეს ის ამხსარები რომელიც მარხულობს ლოცულობს იღწის შრომობს აი მარხვის შედეგად ხო მოგეხსენებათ რაოდენ დიდი ვაწყში ამ დროს ლოცვით მარხველი ადამიანი მარხვით თვითული სხვადასხვა გართობების და სიამონების მოკლებით და მხოლოდ სულის საუნჯის შეგროვებით არის დაკავებული აი ამ დროს მოდის ეს ადამიანი და თავს ცოდვილად თვლის და აგროვებს მონახას უკეთებს იმ თავის მინუსებს უარყოფითებს დაგროვილ ცოდვებს და ამ ყველაფერს ხატის ჯვრის წინაშე მოძღვართან ურთიერთობის საუბრით ამოახ გულიდან ეს ყველაფერი თავისუფლდება და შემდეგ შენდობის პატრების ლოცვა ეკითხება ჩვენს მიერ და რავდენ განთავისუფლებული და ესეთი ჰაეროვანი ადამიანი მიდის უკვე დაცლილი ადამიანი ამ საფლიურის სიმძიმებისგან. მოგესწრებათ, აი მეგობრებში არის ესეთი რამ სიმძიმების თქმა ერთმანეთში და რავდენ გადაშლა და გადაშლა განთავისუფლება იმისგან რაც გვაწუხებს. ახლა კიდე ფსიქოთერაპია. ახლა კიდე მიდიხარ უფალთან აი ამ ხატის ჯვრის წინაშე მოძღვართან შუამავალია მოძღვარი უფალთან და ადამიანებს შორის და აი ამ დროს აქ ამო ყოლაფს და მე ლოცვა იმ ძალას შემოდის რა ლოცვასაც გააჩნია და აი ეს და ლოცვის ძალით აი ესეთ იმით ადამიანს შედო პატეო მიეცემა და აძლევ კურთხევას ნებართვა ზიარების უფლის სისხლის ხორცის მიღების რომელიც რაღაც მეახსენი თუ რა შნიშნავს ზიარება რომელიც მაცხოვრმა თვის მოსახსენებლად დაგვიტოვა ახედან გამომდინარე რომ ვიცით ამ ხელა სიხარული ზიარნი ვხდებით არ გვინდა არც ერთი ადამიანი გამორჩეს ამ დიდ ზიარს და სიხარულს და ვაძლევთ კურთხევას ნებას რომ ჩაგვობა რომ თქვა ნახსარება განთავისუფლდა მოწოდიდან და ეზიარონ უფლის სისხლ და ხორცს ამიტომ მეს ჩვენ გვაქვს მინიჭებული ეს მადლი მოცემული ხელდასმის მადლით და ძალით და აი ამ თვითონ ადამიანს ვიღებთ ამ ტვირთს ჩვენს ხრებზე და ასე უსმეთ ყველას და გვაძლევინებს და გვაძლევს შეწევნას, წყალობას, მფარველობას თვით ღმერთი, რადგან ვიცით თუ რაოდენ დიდი სიხარულია ღმერთთან შეერთების და ღმერთთან მისვლის. და სულ ბოლოს ვისაუბროთ აღდგომის შესახებ, რა მოხდა აღდგომის დღეს, როდესაც უფალი გამოეცხადა მოწაფეებს და რა უთხრა მათ. და როგორ უნდა გავატაროთ მართლმადიდებელმა ქრისტიანებმა ის აღდგომის უშუალო დღე? რამდენად აუცილებელია ღამის თევა და რა დატვირთვა აქვს თითოეული ჩვენ განისყოფნას ეკლესია მონასტრებში სწორედ აი 11-დან 12 საათამდე და გათენებამდე, როდესაც ზეიმობთ ქრისტეს აღდგომას? როგორც ვთქვით უკვე კიდევ მსგავსად გამეორებ, აღდგომის უდიდესი სიხარული დღესასწაულია თქო ღმერთთან დაბრუნების და აი ამ აღდგომას იცით თქვენ წმინდა წერილის სახარებაში მენესასხელებს გამოეცხადა თქო და აუწყა აღდგომის შესახებ და მოუწოდა მოციქულებსაც რომ მე თქვენთანა ვარ ყოველთა დღეთა შინა ანუ ყოველ თვითეული დღე უფალი ჩვენთან არის და ეს გვახარებს ჩვენ რომ კი არ მოკვდა, კი არ დაფტოვა, კი არ წავიდა საერთოდ, ხო? არამედ მუდმივად ჩვენთან არის. მე მახსენდება ცნობილი კინოფილმიდან ქრისტეს ზნებანი სიტყვები, მე ვიქნები თქვენთან ყოველ დღეს, ყოველ წუთას ქვეყნის დასასრულამდე. ეს არის ზუსტად წმინდა წერილში მოცემული. და ასე აუწყებს მოციქულებს და ამ სიხარულით გამორვია მოციქულები, მენეს სასხელო დედები და ერთმანეთს ახარებენ, აი მოდითეს მოვლენას, რომ თვით მაცხოვარი ეს ხო მათი ასე ვთქვათ, მოძღვარი ამაღლდას ეცათ. შემდეგ ამაღლების დღესასწაული მომდინარეობს 50-ე დღეს აღდგომიდან და აი ამ სიხარულით ხარობენ და ამ სიხარულს გვაუწყებენ და გვაცნობენ მოციქულნი ახალი ეკლესიის, ქრისტეს ეკლესიის დაშვებით. და თუ არ ვწდები ბზარი ეთერში, მივესალმები ტელემაყურებას, რომელიც ახლა ჩაგრთვება, მოგესალმებით და გისმენთ.
Da gehen Sie doch gut, Mama, auf Arbeit, Kebab, den nach Hause.